Maștăburi ცვლილებები თავდაცვის სფეროში სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწოვის სისტემა იცვლება რეფორმის შედეგად წოვამდელები სამხედრო სამსახურს მხოლოდ თავდაცვის უწყებებში გაევლიან. Საუბარია ინტენსიური სამხედრო მომზადების 6, 8 და 11 თვიან პროგრამებზე, რომლის დასრულების შემდეგ პირს რიგითი წოდება მიენიჭება. Თავდაცვის კოდექსში შესული ცვლილებების მთავარი მიზანი წოვამდელთა სისტემის გამართვა და უსაფრთხოების გამოწოვების ფონზე ძლიერი რეზერვის შექმნა. 2025 წლის იანვრიდან ასამოქმედებელი რეფორმა წოვამდელებსა და მოხალისებს სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან თავის არიდების არცერთ გზას აღარ დაუტოვებს. Თავდაცვის კოდექსი სამხედროების სოციალური პირობების გაუმჯობესებასაც ითვალისწინებს. Კოდექსში შესატან ცვლილებებს ოპოზიციის ნაწილი არ ეთანხმება. Tuki akande savaldebulo samkhedro samsakhurs tsovamdelebi svadasva sakhmtsipo utsqebebshi kerdzot shinaga sakmete saministroshi susshi tavdatsvis saministroshi da sashelaxsrulebashi gadiodnen 2025 tsilidan mkholot tavdatsvis saministroshi gaivlian rogorc mtavrobis khdomaze premierma ganatskhada tsovamdelebis momzadebis arsebuli programa araa efekturi dagegmili reformit ki tavdatsvis sistemashi tsovamdelebi ara mkholot teoriul aramet intensiur sabrzolo samkhedro momzadebasats gaivlian Programa 6 თვიანი, 8 თვიანი და 11 თვიანი იქნება. Იმის მიხედვით შემდგომში ვინ როგორ კარიერას ირჩევს. Ახალი ცვლილებებით სტუდენტებს 23 წლის ასაკამდე მიეცემათ არჩევანი სამხედრო წრთნა გაიარონ სტუდენტობის პერიოდში. Სტუდენტები 23 წლის ასაკამდე ვინც გადაწყვეტს რომ სამხედრო წრთნა გაიაროს სტუდენტობის პერიოდშივე 4 წლის ვადაში მას შეიძლება რომ ამ პროგრამაში ჩაერთოს. Celizați da cu ertuieni programe echipă intensiv muza de program. Sam că drău bazebze, dar gaiul ian identura în zeritat programas. Samhedrul s-ar zbuna uza de bis programas. Rogurs Gariba Shulma Ganet Schada, Taudatsuis Codexis, Proiectis Mihaduit, Saval de Bulo Sam Sahurs, Taus Vegara Ari de Ben, Hello Nura Drogurs S, Girchis Dahmare Bit Ket de Boda. Misit Kmit consultație bisa Patriarcho Stan Gaiares, Ahal Gazar de Bi Religiuri Organizații Eurebad Registri de Bodnen, da Esmat Sapuzos, Adzleu de Samhedru Sam Sahurși Aharza Sulikmen. Gariba Shulis Gan Schada Bit, Dage Gmili Siahlit, Selicaci, Atieta Suavandels, Muamza de Ben, Saidenet Snahevari Studenti Kneba. Bis gegmis mihedvit kveqanas 10 tselitsatshi sabrzolo momzadebis mkone minimum 100000 katsiani rezervi eqoleba. Agmoipkhreba es sakramentebul kharvezi romelis manamde batun mazura japarizem didi pativia misi kvarisxeneba amtavrobis somido magram vitqvi rom es iqo qvelaze didi mavnebloba romelis man chaidina kveqnis akhagazdobis sinamdik da chveni momvartaobis sinamdik. Amitom daikhureba ეს ხარვეზე აღმოიფხვრება და გამოირიცხება მათი არაკეთილ სინდისიერი ეს ფიქტიური ვითომ რელიგიურ ორგანიზაციების შესაძლებლობა. Ეს საკითხი გავლილი გვაქვს ჩვენ ასევე საპატრიარქოსთანაც და შესაბამის ჩანაწერის მიხედვით აღნიშნული საკითხი მოგვარდება ერთხელ და სამუდამოდ. Თავდაცვის მინისტრის განცხადებით 12000-დან 10000-მა სავალდებულო სამხედრო სამსახურს თავი გირჩის მექანიზმის საშუალებით არიდა. ჯუანშერ ბურჭულაძემ ქვეყნის წინაშე არსებულ საფრთხეებზე და ძლიერი რეზერვის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ჩვენ აღარ დავტოვებთ ისეთ საფრთხეებს, რაც შეიძლება წარმოეშვას ქვეყანას და ჩვენ მივიღებთ ასე ვთქვათ, გაცილებით მასშტაბურ რეზერვს. Da, ჩვენი მდებარეობიდან და ზოგადად რეგიონიდან და პოლიტიკური მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს კარგად გააზრებული, რომ ჩვენ გვჭირდება დიდი და ძლიერი რეზერვი. Აღნიშნული დაფუძნებულია უცხო ქვეყნების გამოცდილებაზე საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების მიზნებისთვის. 2025 წლიდან აღნიშნული გაწვევა მოხდება მხოლოდ თავდაცვის უწყებაში. Იმისათვის, რომ ყავდეს კარგად მომზადებული და ჩამოყალიბებული სარეზერვო სისტემა. Თავრობის მიერ დაგეგმილ რეფორმაზე ორად გაყოფილ გირჩში ამ საკითხზე ერთი პოზიცია აქვთ. ისინი თვლიან, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური მოძველებული, არაეფექტური და ძვირი სისტემაა, რომელსაც არაფერი აქვს საერთო ქვეყნის უსაფრთხოებასთან. Მათი პოზიციით საქართველოს სჭირდება არმია, რომელიც შედგება სამხედრო საქმით დაინტერესებული წოვამდელებისგან. 5 წლის განმავლობაში ადამიანებს ვიცავდით, რომ ისინი ჯარში ძალით არ წაეყვანა ხალხს. Ამის ნაცვლად ძირითადად მივიღეთ ლანძღვაგინება, რა არ დაგვაბრალეს მოგეხსენებათ. ხმაც არავის არ მოუციათ ამის გამო. Შესაბამისად,
ჩვენ მიგვაჩნია რომ ქართველმა ხალხმა თვითონ უნდა აგოს პასუხი მის მიერ მოყვანილი მთავრობის ქმედებებზე. თავდაპირველად სამხედრო სამსახური არის ჩვეულებრივი დაკანონებული მონობა და შესაბამისად დღევანდელი ღარიბაშვილის განცხადება, რომელმაც ბრძოლა გამოუცხადა ფაქტობრივად ბიბლიურ თავისუფლებას, ეს არის ბრძოლა იმ უამრავი ახალგაზრდა ადამიანის წინააღმდეგ, რომლებიც ცდილობენ რომ საკუთარი ცხოვრება განკარგონ ისე როგორც თავად წარმოუდგენიათ. ოპოზიციური პარტიების ნაწილი არსებული სისტემის გაუმჯობესების საჭიროებაზე საუბრობს და დაგეგმილ ცვლილებებს მიესალმება. Მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერი ალეკო ელისაშვილი თვლის, რომ საბრძოლო მომზადება მხოლოდ თავდაცვის ძალებში ქალებმა უნდა გაიარონ. კარგია, რომ ბოლოს და ბოლოს მიხვდნენ სანამ ნახევარმა მსოფლიო მარდაბომბა ერთმანეთი, რომ აუცილებელია ეს და ეს არის წორი. იმიტომ რომ ბავშვები არ უნდა, სტუდენტები არ უნდა მიდიოდნენ ყარაულებად, არც დაცვის პოლიციაში, არც სახელმწიფო დაცვის პოლიციაში, საშალასრულებაში ხომ მითუმეტეს. მომხრე ვარ უფრო მოკლე ვარიანტი სავალდებულო სამსახურის. Ogon, ეს უნდა იყოს რეალური სამხედრო სამსახური და რეალურ სამხედრო წვრთნას უნდა გადიოდნენ ახალგაზრდები და არა ის რაც დღეს გვაქვს, როდესაც არიან კოლონიებში დარაჯებად. საპარლამენტო უმრავლესობაში თავდაცვის სფეროში დაგეგმილ რეფორმებს მიესალმებიან და განმარტავენ, რომ თავდაცვის სამინისტროს თანამედროვე გამოცდილება დაუგროვდა და წვევამდელები სწორედ მათ უნდა გადაამზადონ. Im adgilas da im realobashi romos sakartvelos khovrobs zalyan mishnalovania rom titoul mokhalakes kondes sabazisu da minimaluri sodna tavdatsus sistemastan samkhedro sistemastan dakavshirebis soret es aris chveni sazogadobis saerto da chveni kveqnis saerto suverenuli interesi upro da uakhloda natos da amerikis standards minda gitkhat ro აღნიშნული კოდექსის შემუშავების პროცესში იყვნენ ასევე ჩართული ამერიკის ევროპის სარდლობის იურისტი სპეციალისტები და ეს დოკუმენტი პასუხობს თანამედროვე საკითხებს. თავდაცვის კოდექსში სამხედრო მოსამსახურეების სოციალური გარანტიებიცაა ჩადებული. თავდაცვის სამინისტრო ვალდებული იქნება სამხედრო მოსამსახურეთათვის ყოველ სამ წელიწადში ერთხელ თანადაფინანსებით უზრუნველყოს საცხოვრებელი ბინების მშენებლობა. დაჭრა დასახიჭრების შემთხვევაში 7000 ლარიანი კომპენსაციის ნაცვლად სახელმწიფო 20000 ლარს აანაზღაურებს. მოვალეობის შესრულების დროს დაღუპვის შემთხვევაში 30000 ლარი, ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპვის შემთხვევაში კომპენსაცია 100000 ლარით განისაზღვრება.